იმედია დიდი ვიდეოები გიყვართ. გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ლუკა არადაშვილი გვარად და დღეს ჩვენ ვიღებთ Brookhaven-ის სერიებს, სადაც პირველი სერია არის სამეფოს შესახებ. ეს ჩემი და ნატალი და სანამ ეხლა დავიწყებთ თვითონ აწყობას წიგნების, ბევრი რაღაცის, დაიმახსოვროთ რომ გამოიწვიოთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და ეს იქნება სერიები, იქნება სეზონებიც და სერიებიც. და ამ სერიებში არა მარტო სამეფოები, ბევრი რამე იქნება და ასე რომ დავიწყებთ. როგორც ვთქვათ, მე ვარ მეფე, მეგობრებო. და კაი, პირველ რიგში. აი ეგ უნდა გადავაკეთო რაღაც რა მინდა მე ახლა. ვაიმე ინტერნეტი როგორ მიჭირს. სადაა სიარული? აი. კაი, ეს ვარ დავამატო ჩემ მეფეს სკინს და სივსლოთ. მეოთხეზე ვიყავით, არა ხალხო? ე, why is not ერთი წუთით მეგობრებო, რაღაც პრობლემაა ხო და ეხლა რა წესით დამიყენდეს. რატომ არ დამიყენდა? ესე ვფიქ, სო. მაინც არ დამიყენდა, არ ვიცი რატომ არ ნუ დამიყენდება. კაი, ეხლა. ეს მთავარი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. სო მეფე. კაი, მოსჩა. კაი, ეგო მოხსნა ეხლა ერთი წუთი. სო, აბა ეხლა ვნახოთ. მეფე, ესე ვფიქსო. ეხლა რო გამოვიდეს. კაი, არ გამოვიდა, ნუ გამოვიდა. ესა ჩვენი სამეფო დასაწყისში დავწერეთ რომ მოვიდე და კაი, ეს ვინაა? ნატალი. აი ეს აი ნატალი და ვაიმე, ეს გოგო მომაშორეთ, ნერვებს მithრის. აა კიდე ერთი გოგო გვეწვია, როგორც ხედავთ. აზრი არავინ არის, ჯერჯერობით. ჩემი ნაცნობები არავინ არაა ხალხო. რა კატა გოგო, პრინცესას ის არა გაქვს სკინი? არა, არ მაცლიან ესე. მე რა ვაწყობ? ეს ვინაა? ეს პატარა კატა? აი ეს ისაა, ნერვს რო გვიშლის ხალხო. თუ ვინმე მიცით ამის ისა, რა ქვია სახელი? მითხარით მე კაცი რა ვარ, აქ რა გინდათ? აი ეს დედოფალი არა იტყვება. მოკალით გააგდით და ეს გოგო გააგდით, გაფიცებ. იმედია მარტო ეს მთელი პირველი სეზონი, ეგეთი მარტოები არ ვიქნებით და იმედია გავაზრდათ ვინმე ადამიანებს, რომლებსაც არის შემო და თითქმის ყოველთვის ბევრნი ვართ ხოლმე Brookhaven-ში. და მაინც ეხლა არ იყოს, აბა მივესალმოთ, აბა ვინაა ეს უკაცრავად. კაი, ჩატი აქვს და მე კაი მივწეროთ. ე, ვაი. ვაიმე ეს გოგო მომწონს. ახლა ეს არის ჩემი ძველი მეგობარი. აბა ეხლა გავიგებთ ჩატი აქვს თუ არა აქვს ან ქართულია თუ არა ეგეც არ ვიცი, მაგრამ საინისა და აი saying და ვიწოთ. გამარჯობა. Okay, let's go. ეს გოგო უნდა გავაგდო ხალხო. კიდე ერთი ადამიანი დაგვემატა, მივწეროთ ზ ბაი ზ დ გამარჯობა. ზ ვაიმე ის გოგო ვიცი. ვიცანი? სეირანია. ვინაა ეს სეირანი? სეირანია ჩემი მეგობარია. ოღონდ ძველი. აჰა. ახლა ერთი კითხვა მაქვს. როგორ არის იმედიურად ისა? პრინცესა. პრინცესა, პრინც. არ ვიცი, პრინც, ალბათ პრინც. პრ ინ ც ე. რადა სტუმრები მყავს, მაგრამ არც კი უთხრიათ, რომ სასახლეში გვინდათ თუ არა, ან მე დავაგვიანე, კაი. კამერები გადამოწევ, იმ შეხ დურაკომ და კაროჩე მეგობრებო. ერთი გარეთა ეს გოგო და ვნახო მეც უიმი. აიო. აა, ეს ისა. სეირანი. სეირანი კი არ ლიზი ხართ მე არ შური თუ ვიღაჩანი. სეირანია. რა სეირანი? სეირანია. სეირანი კი არა ეს ის ეშმაკია. სეირანი. ხალხო ეს ამას ვეძახით ეშმაკს. რატო და გაიგეთ ეშმაკისნაირი სკინი არ და ეს ისა ადიო დედოფალი იყო ბაიო ბაიო მოდით. კაცრავად ვისაც სამეფოში გინდათ თუ არ შემოხვიდეთ სამეფოს ფემილიში დაგვემატეთ ფემილებში. თუ არ გინდათ უნდა გვემატებეთ და არ იქნებით სამეფოს წევრები. ოი, და არც ერთი არ გვემატება და აზრი რა არის? ჰა! შენ არ ჩუმე მე რას. დედოფალი ხო გვინდა? აი, დავიწყოთ დედოფალს ვეძებთ. დედოფალს ვეძებთ. ეგრე დავიწყოთ. აი, მას ხალხ არ მოგდებთ. უბრალოდ ფილმის თუ სერიალისთვის. ფართოც იქნება ხალხო. ანუ სერია, მეორე სერია ექნება, ის მეორე სერია არ ვიცი თუ არა ხალხო ამ სამეფოს გაგრძელება იქნება, შეიძლება იმ მეორე სერიას სხვა სახელი ერქვას, მაგრამ ეს მთელი პირველი სეზონი იქნება ჩემი აზრით სახალისო, მაგრამ ჯერ პირველ აი ის დამიჯვე. აი ამას ვიცნობ. ამას ქვია ერთი ეშმაკს ვეძახით. ხა ღმერთმა დაგვიფაროს რეალური ეშმაკი არაა, მაგრამ ეგრე შემოვხედა რომ შაში ვართ მგონი. მეგობრებო დავიმალეთ. დამალეთ მეგობრებო, ვიშვილეთ. ხალხო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და სეირანი ყოფილა ნატა. ვაიმე, ხო გითხარი? ბარო, ჰაი მიწოდ, ჰაი. ოკეი, ოკეი. ჰაი. იმაზე მე ველაპარაკოთ. ალბათ ეხლა 14 წლის ძალიან მაგარი. ერთი წელი თანაც ჩემზე დიდი, მე 13 წლისა ვარ. ეს რამ დიდი ამბავი ეხლა. მე 14 წელი. Thank you very much. ჩემნაირი სახელი რატომ გაწერია? კაი, გავუტეხ და ბაი. კაი, გამიქცა. არ იმსახურებ ხო და. დავაკითხე. პირველ რიგში, გვინდა დედოფალი, რადგან სამეფო ავაწყოთ, ამიტომ გვსჭირდება დედოფალი. დავალადოთ ეხა პასუხს, იმედია როდესმე გვეტყვის. როგორც ვთქვათ, პასუხი გვკითხა, არა, საავადმყოფოში რწევა რეალურად. უი. ხალხო, აი რაღაც ანიმაცია ვიპოვე. კაი. ბოდიში. გამოჯანმრთელობას გისურვებთ. გამოჯანმრთელებას. ახლა რა მინდა ხალხო კიდე მავიწყდი. სო, და ავარია მოხდა და უი, უი, ავარია მოხდა. არაფერს კაცო. ავარია მოხდა რა. არაფერს. ღმერთმა კარგად გამყოფოს. არ ყოფილა ეს ეშმაკი შემეშალა მეგობრებო ამას. არავინ არა კაროჩე ეშმაკი რა. მოკლედ არავინ არა ეშმაკი. ეშმაკი იყოს ეშმაკი. ყველა კარგი ადამიანი რატომ უნდა იყოს ეშმაკი? იმედია მალე მოვლენს ხვებიცად გაჩვენის ეგეთი დებილობა არ გახდეს ჩვენი სერიები. კაი, ეს რამდენზე და გადავხედოთ დაგაროვებას. ხმალი ხელი და ფეხი მაქვს მოტეხილი. რა გაქვს მოტეხილი გოგო? ხელი და ფეხი მაქვს მოტეხილი. ვინ უი, ეგ ძალიან ცუდია. სეირანმა? არა. ხო აბა სეირანმა თქვა ავარიაში მოვყევიო. ნატალეს ოთახში უბრალოდ. ქალბატონო ნატალე. დაპატიმრებული ხართ. უკაცრავად. ხელი და ფეხი. მაქვს ნატუკუნიო. ნატკენიო. ნატუკუნია. გამეთიშა. და რა გაგეთიშა? გადამხები? ხო, აი ეხლა რომ მოვა. ეხლა რომ მოვა. ნატანის პირველი სერია ამით დამთავრდა. აი ეხლავე მოვალ. დღესვე დაიდოვა ფართო. მეორე სერია ხარ ხო? დღეს მე შეიძლება დავდო ორი-სამი სერია გააჩნია როგორ ხასიათისა ვიქნები. ეხლა იმედია პარო ზდ. იმედია სახლი არ გაქრა. გაქრა და მე ვაშენებ. წამოდით კომანდა. ეხლა მე მყავს სასახლე აშენებული, როგორც ხედავთ მეგობრებო და როგორც რაიმე კარგი თემა ჩამოყალიბდება, პირდაპირ შემოგიერთდებით. წევრების როა, მეგობრებო, ვაში ბარო ზდ ვაიმე. ზდ ვაიმე ნატალის გადამღებზე აქვს პრობლემა, მაგიტომ ყვირის, მაგრამ ჯული! რა ვარ თამაშობს ნატალი? შემედი ლაივაში შემყვები. ვასი. ხო, ცოტა ხანი ნორამზე ავიჭრები. ნატალის მეორე სერია ეხლა იწყება, ალბათ 6 წუთიანი ვიდეო ქონდა, პირველი სერია პატარა იქნება, ჩემი დაახლოებით პირველი სერია 20-30 წუთიანი იქნება. გააჩნია როგორ განვითარდება მოვლენები, მე ეხლა არ ვაპირებ ერთ საათიანი სერიების გადაღებას. ეხლა თუ სასწაული რაღაცები მოხდა, ფართოვებად გავუყობ ეხლა რა თქმა უნდა. ასე რომ მთავარი ეხლა არის მაგრაჭედავს. ცოტა არაფერს აჭედავს ცოტა. და მეგობრებო, ვიდეო გაიწყე და? არა. რატომ? გამეთიშა. კაცი რო ვარ. ვერ გავიგე. რატო? ნორას უკაცრავად. აი, გაუყარი, გაიკეცი. გაიკეცი! ნანა ეხლა ვეღარ ამიყვარ ხელში, ვეღარ ამიყვარ ხელში, ვეღარ ამ მე რა გამცადო. რა? მოდი ჰა, ჩამირთე. დაგერმობდებით ხუთ.